Patronizo sakmaut saganggasho statistika fixed deba zugata to onkologiur dava debutan dakavshirebit, soret es iqo albat mizezi imis rom tkuen upasot gadatsqvitet garkovli aktsiebis chatareba, es erjera diaktsia ganmeurdeba tu ara shemdegshi da ანუ როგორი სტატისტიკა ზოგადად თქვენ როგორ საუბრობთ ამის შესახებ? ონკოლოგიურ დაავადებათა შემცირების ტენდენცია მთლიანად მთელ მსოფლიოში არ აღინიშნება. ბუნებრივია მათ შორის საქართველოშიც. რაც შეეხება საქართველოს, საქართველოში კიბოსაგან დაავადდება თუ ვლინდება უბრალოდ ყოველთვის 7000 ახალი შემთხვევა და 9000-ზე მეტი იმავე წელს იღუპება. საგანგაშო ის გარემოება, რომ გამოვლენილ 7000 შემთხვევიდან დაახლოებით 70-75% დაავადების მესამე მეოთხე სტადიაშია, როდესაც კუნალობის ეფექტურობა ისეთი მაღალი არ არის, როგორც პირველსა და მეორე სტადიაში. ეს არ არის ერთჯერადი აქცია, ასეთი აქციები იქნება საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და მათ შორის შემშობლიურ ქალაქ კოჩიში. ანუ როგორც თქვენ აღნიშნეთ, მესამე მეოთხე სტადიას ახლა ამ ცოტას ფიზიკურად ვერაფერს ვერ მოუხერხებთ. ანუ ბევრია ისეთი პაციენტი, რომელსაც დავუშვათ აქვს პირველ მეორე სტადიაში აი ეს დაავადება. და ჩვენ ჯერ სპეციალისტია ჩამოსული, ყველანი შემდგომ თავიანთი გამოკვლევის შედეგებს მოგვასწრებს და გეტყვით, რომ რომელ სტადიაში რამდენი პაციენტი იქნა აღმოჩენილი. და იწამლების ან პროდუქციით თუ დაუშვათ უზრუნველყოფთ ამ ადამიანებს თუ გაქვთ ისეთ შემთხვევები რომ არა ჩვენ ამ ადამიანებს ახლა წამლებით ვერ უზრუნველყოფთ ყველას, მაგრამ ზოგიერთი ისეთი საშუალებები წამოგებული გვაქვს და მას ბუნებრივია უფასოდ ვაზრებთ კიდევ ჩვენს მოქალაქეებს. რა არის იცი თუ იქნება ეს ალდაგი ესენი დაზღვევები თუ შესწორდება და პირდაპირ ისეთი გვექნება ეს რაღაცა დაზღვევის იგი თანხა უნდა იჭრებოდეს, არა ეხვეწებოდეთ ვიღაცას რომ გადაგვირიცხე, არიქა ოპერაცია გასაკეთებელი, არიქა და მოგვაძვალებენ რა ხალხს. თუ შეცვლა, ყველაფერზე შეცვლა იყოს და დახმარება უნდა იყოს. ძალიან მადლობელი ვარ რომ ჩამოვიდნენ ესენი და გჩინჯულობენ უფასო. ანუ აპარატურის აკურატურა არ აქვთ, ერთ-ერთი პაციენტი საუბრობდა და ხოცი აპარატურა ქვეყანაში მოიტანოს. აპარატურა გზავნილია, აპარატურა ქვეყანაში მოიტანეს ამათმა, მაგრამ პაციენტებია ძალიან ბევრი და ვერ გაითვალისწინეს ეს. გავიარეთ შემოწმება, ერთთან მეორესთან ძალიან ყოფილი ვარ. ძალიან კარგია რომ ხოჩი ასეთი რაღაცა ტარდება.